მახტივინეთ მახ. ბიჭო, ეს ვინ არის, ე? სული ვარ, კაცო, ვინა ვარ? ლამარა სახლშია? ლამარა? ო, ლამარა. ვახ, ბიჭო, რა. აღარ შემიძლია დამტანჯა, კაცო, 2 კვირის წინ გამომიძახა რა, შვილო, რა. მეუბნება, რომ იმ საღამოსვე უნდა გავეშვა. დღეს გაგიშვებ, ხვალ გაგიშვებ, ხვალ გაგიშვებ, დღეს გაგიშვებ. დავიღალე მატყუებს, კაცო, აღარ შემიძლია რა. დაიცო, თქვენ ახდათ სული ხარ? სული ვარ, კი, კაცო. აუ, დედას გაფიციფ რა, ერთ ფუთუს გადავიღებ შინთან. გადაიღე, როგორ გითხრა უარი. აუ, სულთან ვაფშე არა მაქვს ფუთუები თუ. ნახე რა საკაიფო ფუთოა. არა ჩანს, ბიჭო. ე, ფუთუ გადავიღე სულთან, სული არა ჩანს თუ. აა, კამერას კვაზნუის აკეთებს, ხო სულზე იტყო. ო, აბათი ეგ არის ხო სული არა სპასიბა, მაინც, მაინც სპასიბა. მე წავალ ხო რა, მე ხო და გაფრთხილებთ ეხლა დარიგებასავით გაზმით. ხელოსნებს, მკითხავებს არენდოთ რა. აფერისტები არიან გეფიცები რა. ეხლა იქით ოთახი იქნება? აა, ავიცმა. ხო, არა, გამოცვლა მინდა რა, შევალ ერთი გამოვიცვი. ავიცმა. არმატურას გავყვები, აბა ერთი. როგორც გინდა. არმატურები.